იცოდით, რომ ეს ჰობი შეგიძლიათ მომგებიან ბიზნესად აქციოთ? დღეს გაჩვენებთ, როგორ შექმნათ მოთხოვნადი პროდუქტი მინიმალური ინვესტიციით. ეს არის პანჩ ნიდლი, ტექნიკა, რომელიც ახლა მთელ მსოფლიოში ტრენდულია. მასალები საკმაოდ იაფია, დაგჭირდებათ მხოლოდ სპეციალური ნემსი, ჩარჩო, ტილო და ზაფები. სწავლას კი სულ რამდენიმე დღე სჭირდება. შეგიძლიათ შექმნათ პერსონალიზებული ნივთები, რომლის ფასიც ბაზარზე საკმაოდ მაღალია, რადგან ხელნაკეთია. მოდი ვნახოთ რა დაგჭირდება დასაწყებად. ნემსების ნაკრები, რომელსაც მოყვება თავები სხვადასხვა სისქის ზაფისთვის. ასევე ფერადი ზაფები. არჩევანი დიდია. შეგიძლიათ შეიძინოთ 36 ან მეტი ფერისგან შემდგარი ნაკრები, რათა თქვენი ნამუშევარი მაქსიმალურად ფერადი და ცოცხალი გამოვიდეს. მნიშვნელოვანია სწორი ქსოვილის შერჩევა. ის უნდა იყოს მკვრივი, მაგრამ ამავდროულად ისეთი, რომ ნემსმა ადვილად გაიაროს მასში. და ბოლოს, აუცილებელია ხარისხიანი საქარგავი რგოლი, რომელიც ქსოვილს მყარად დაიჭერს, რათა ქარგვის პროცესი უფრო კომფორტული გახდეს. მხოლოდ ტილოზე ქარგვით ნუ შემოიფარგლებით. ნახეთ, როგორი ორიგინალურია ეს ტექნიკა სამოსზე. შეგიძლიათ გააფორმოთ მაისურები, ჯინსები, ქურთუკები ან თუნდაც ჰუდები. ასეთი დეტალი უბრალო სამოსსაც კი გამორჩეულიერსცენს. და რაც მთავარია, თითოეული ნივთი იქნება უნიკალური და თქვენი ხელით შექმნილი. დაიწყებდით თუ არა ასეთ ბიზნესს საქართველოში? როგორ ფიქრობთ, ამდენად მომგებიანი და მოთხოვნადი იქნება ჩვენს ბაზარზე მსგავსი ხელნაკეთი ნივთები?